ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელში აქტიურად განიხილება აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ქართული პრეპარატის გამოყენების შესაძლებლობები. პრეპარატი, რომელმაც საზოგადოების განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია, ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორებს ეკუთვნის. სასწავლებლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ პრეპარატი ახლა ფინალურ გამოცდას გადის. ტესტირების რეჟიმში კი აშშ-ის, უკრაინისა და ბელარუსის სამეცნიერო ჯგუფების ჩართვაა გათვალისწინებული. ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორები ამ ეტაპზე კომენტარისგან თავს იკავებენ. განიხილავენ თუ არა პრეპარატს აზიური ფაროსანასთან ბრძოლის საშუალებად ოფიციალურ დონეზე. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ ავტორებს ნივთიერების რეგისტრირებისთვის მათთვის არ მიუმართავთ. უწყების უფროსის მოადგილე ზურაბ ლიპარტია ამ პროცესისთვის საჭირო პროცედურებსა და ეტაპებს განმარტავს. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი ზურაბ ჩეკურაშვილი კი აღნიშნავს, რომ ახალ პრეპარატებთან დაკავშირებულ საკითხებს მედია, სამეცნიერო წრე და მოსახლეობა სიფრთხილით უნდა მოეკიდოს. უწყება კი ენტომოლოგების ნებისმიერი საინტერესო ინიციატივის მხარდაჭერისთვისაა მზად. ჯერჯერობით არ მოუმართოთ ჩვენ ამის შესახებ არ ვიცით, თუ მოგვართავენ პროცედურებს გაივლის ალბათ როგორც შესაბამისად. უნდა მოგვაწოდოს ინფორმაცია გამოყენების ნორმების, საველე გამოცდების შესახებ, მისი ჰიგიენური შეფასება, ეკოლოგიური შეფასება, ტოქსიკოლოგიური შეფასება. არის სპეციალური სტანდარტული კითხვარი, ეს კითხვარი უნდა შევისოს და ამის შემდეგ ხდება, ესე იგი, საველე გამოცდების ორგანიზება და იმონაცემის გადამოწმება, რომელსაც ესე იგი წარმოებელი და შემქმნელი პრეპარატის მოგვაწოდებს და ამის შემდეგ ხდება რეგისტრაცია. მე მხოლოდ მივესალმები ასეთ თემას, თუ საქართველოს შეიქმნება ისეთ პრეპარატი, ქიმიური იქნება თუ ბიოლოგიური, არ აქვს მნიშვნელობა, რომელსაც იქნება რაღაცა არაჩვეულებრივი ეფექტი. მხოლოდ ორი ხელით ვარ ამის მომხრე ნებისმიერ მომენტში, მაგრამ არსებობს სპეციალური კანონი, არსებობს სპეციალური რეგლამენტი და წესები ამ პრეპარატის დარეგისტრირების.